საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2697 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯექპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 235 018 ლარს და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ გარდა ჯექპოტისა მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 25 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი რომ მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟი ლოტო 642-ის გათამაშება, ასე რომ ვისაც ჯერ არ გაქვთ შეძენილი ბილეთები, აუცილებლად იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და მოასწარეთ ბილეთების შეძენა. მაშ ასე, პირველი ბურთი არის 17. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და მეორე ბურთი არის 12. 17 და 12, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკცვის შემთხვევაში შეთქმულ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 19. 17, 12 და 19. მეოთხე ბურთიც გზაშია. და ეს არის 24. გადავიმეორებ, 17, 12, 19 და 24. მაშ ასე ბოლო ბურთიც გვიახლოვდება და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 2. ორიანით დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 17, შემდეგ 12, 19, 24 და 2. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2697 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიან ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 700 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2697 ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მოვგებიანი. მაშ ასე, შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 864-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. მესამე საფუძვე კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 208 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.